მუშაობა დაიწყეთ. დილის ხა საათია უკვე? წავიდა ჩვენი გოგა ელიავაზე. ბატო ისევე სტაშია? ირაკლი, დღეს ასადილოში ვინიხდი, შენ თუ გიდული? მათი თაიშვილი თამთა ტექნიკურად გაიარე წერილები. ია, შენ დაუკა. წავიდა ჯიესიე. ცხარის უკვე თანამშრომლების რიგი, კარებთან სადაც ბიგანაშვილი უყურებს ას. ტურნიკეც უკან დარჩება ვინც კი, კადრების ვისვა ეკატერინე აუწევს ბარათს. ჩვენ ერთად ვართ სინათლე, მოგვაქვს და პლანათე. აჩიკო ხაზავს პროექტს, უჩა უყურებს მართვის ბარ, შარყოვი მართავს აუქციონ ფილიპე ფუსვლის და ყოველ ახალ დღე ჩვენ ვიწყებთ ერთად და თავიდან სულხანთან ერთად ზეიმობ და სხვა შეფი არ წმინდა. ნატო სადარი ჩვენი ნატო? ავსე ზალარო. ნელაშინმა დაარიცხა პრემია. იჰლიბე დიჰ ბატონო ზიგმარ. ბუხო, გათბობას როდის ჩართავ? ბატონო თემურ, შევალთ ნატოში. მაია, ანგარიში. მერაბა დადიანო, მერაბა! იწყებენ თაფის, სულხანი მრვალი, მაგიდი სიგვი მართოთა საბჭო საქმებს აზრებს. ჯერანას ისე, მისენ შენიშნას, გვატუა თაგო გამხდარი ხელი ფურცელზე ჩაძებს. ჩვენ ერთად ვართ სინათლე, მოგვაქვს და ბანათე. პაპუაშვილი ანძებს ხაზების გასწვრივ და ნომრავს, პატარა იათვის ძველებს ზურადებს ვიზას. ავტოთიზე არემონტებს და თოყი მილს ვერ მალავს. ენერგოტრანსი ჩვენი შვილი არის აბარა. ყოველ ახალ დღეს ჩვენ ვიწყებთ ერთად და თავიდან სულხანთან ერთად ზეიმობ და სხვა შეფი არ წმინდა. აიტი, აიტის ბიჭები სად არიან? ერთი გოგა, ორი გოგა. მარუხ, სად არის შეპირებული ტოლმა? ბლაჟეიანი ბავშვი გივისულავა? კანცელარიის დედოფალი ჩვენი ქეთევანი. ბატონო ჯემალ, ჩვენ ბენდობი თქვენს ჭაღარას. ოთო ბიჭო, გაშრა ყელი და გაცივდა ხინკალი. კავკასიის თემი შვილი გიორგია ოდიშვილი. ქალბატონო ნათელა, როგორ მიდის საქმეები ბუღალტერიაში? მონიტორინგი ხალხი სადაა? პატა, მიშა, ნონა, ანი, ირაკლი, აქეთ ყველანი. ეკა, აუხი, ბლოკნოტები არ მოხდა, აბა შენი წინ. კატო, სად არის ტექსტი? ტექსტები ჩქარა. ლიკა, შენ მისაქცილში წავი, ან იმის იგი ოღონ ფოტოები გადაიღე. ყველანი ერთად, ერთად ყველანი. ყოველ ახალ დღე ჩვენ ვიწყებთ ერთად და თავიდან სულხანთან ერთად ზეიმობ და სხვა შეფი არ წმინდა. ჩვენ ერთად ვართ და სინათლე, მოგვაქვს თქვენთან და ბანათე. ჩვენ ერთად ვართ და სინათლე, მოგვაქვს თქვენთან და ბანათე. ჩვენ ერთად ვართ.